უფრო ახლოს, უფრო მარტივად სტრაფიკოების რესტორნების ქსელი სოციალურ კამპანიას იწყებს. ქველმოქმედებაში ჩართვანების მიერ მსურველ შეუძლია. აქციის მთავარი სიმბოლო პირველი 300 მწვანე სათბური უკვე მზად არის თბილისში გასაგზავნად. შრომი თერაპიულ სახელოსნო ქედელი პროექტისთვის ჭიქის ხელნაკეთ აქსესუარებს ამზადებს. ასობიდან ცოტა კი მეყავს. ამა ჩვენ დიდი სიყვარულით ვაკეთებ ამ სამუშაოდ. კვანცა მეგობრებთან ერთად მისთვის ყველაზე საპასუხისმგებლო დავალებაზე მუშაობს. შრომით თერაპიული სახელოსნო ქედელის ბენეფიციარები სტრაფიკოების ობიექტის პროდუქტის სამთრის შეფუთვაზე ზრუნავენ. ძალიან მომწონს კი, რომ გვიკვეთავენ და რომ ჩვენ ამას ვასრულებ და ჩვენ რომ სხვას ვერ ხმარები, ეს მე ძალიან მომწონს. ამა ჩვენ დიდი სიყვარულით ვაკეთებ. გაგვიხარდება თუ მუდმივად იქნება დაკვეთა. დამშევარს გული და სულით ვიღებენ. ბედნიერი ვარო ეს ყველა ნახავს. 300 მწვანე სათბური უკვე მზად არის თბილისში გასაგზავნად. მიღებული შეკვეთის საბოლოოდ ჩასაბარებლად ქაღალდის ჭიქებისთვის კიდევ 700 სათბური უნდა მოქსოვონ. მუდმივი შრომის და სწავლის მიუხედავად 15 წლიანი ისტორიის მქონე შრომით თერაპიული სახელოსნო და მისი 22 სრულწლოვანი ბინადარი საზოგადოებისთვის პირველ მნიშვნელოვან დაკვეთას ასრულებენ. კი, ლამაზია ძალიან. ინებეთ ჩვენი მოქსოვილი. კედელში მოქსოვილ სათბურებს სამ დღეში ქაღალდის ჭიქებს ქსელური რესტორნის ყველა ფილიალში მოარგებენ. მასთან ერთად კი სტრაფიკობის ობიექტის სტუმრებს სპეციალური მენიუს ყიდვა შეეძლებათ. აქციიდან შემოსული თანხა ქველმოქმედებას მოხმარდება, ისევე როგორც ამ ფოტოებში გადახდილი საფასური. გოგუაძის თვალი დანახული ნიუ-იორკის ნახვას და აუქციონში ჩართვას დამთვალიერებელი 23 ნოემბერს მაკდონალდსის ახალ სივრცეში შეძლებს. ხელოვნება უკვე რაღაცა შეიცვალა ეს ყველაფერი მსოფლიოში, რომ ყველა იაზებს ამდენად მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანის ჩართულობა. როგორც თუნდაც როგორც ფოტოგრაფის, თუნდაც როგორც მოქალაქის, ამიტომ ჩემთვის ყოველ სასიამოვნო თუ ეს ფოტოები რაც კედელზე მოხდება და შემდეგ აღსდენდება თუ რატომ და რისთვის შეიძინა ის. თითოეული მენიდან ფული ცალკე გადაერიცხება უკვე კოჯრის ბავშვთა სახლში. რაც ხაზის გამსვლელია იმისა, რომ აქ მაქსიმალურად ხდება საერთო სოციუმის ჩამოყალიბება. მარტო ჩვენ როგორც კომპანია არ ვაკეთებთ ამას. ამას ჩვენ ვაკეთებთ ჩვენი მომხმარებელ, ჩვენს მომხმარებელთან ერთად. კედელის ბენეფიციარების ტრაფიკობის ობიექტისთვის სათბურების ქსოვას ისევ განაგრძობენ და ბიზნეს სექტორის ძლიერი წარმომადგენლებისგან ახალ დავალებებს ელოდებიან. ასე იყო დღის მთავარი თემები და კურიერის ხმა საათზე. ჩვენ ორ შაბათამდე გემჟღდებით. ახლობლის.